კეთი, მუზეუმის დირექტორი აიყვანეთ სასწრაფოდ. ცხოველთა ქალაქი საფრთხეშია. გაქცევას გვაიძულებენ. მართლა მოგვიწევს წასვლა. არავინ უნდა გაიგოს. ბედნიერების კრისტალი გატაცებულია. კრისტალი თუ გვიშველის. გამოძიებას უცნაური სამეული აწარმოებს. მოხუცი გამომძიებელი როლანდი. გამოძიების სადავეები ჩემს ხელში უნდა იყოს. ახალგაზრდა დეტექტივი ქეთი ეს ვაჟბატონი მთავარ განყოფილებაში გადამყავს. და ჰაკერი სანდრო. არ მყავს თანამზრახველები. ვინ გაიტაცა ჯადოსნური კრისტალი? დანაშაულის დამობღუდვის დრო აშკარად არ ემტხვევა. სად არის კრისტალი? დრო ძალიან ცოტაა. იქ, სადაც სიტყვა სამჯერ მეორდება. 11 დეკემბრიდან ქართული ანიმაცია კინოთეატრებში.